მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში ეპიდვითარება გაუარეს და COVID-19-ით ინფიცირების ახალი შემთხვევების მკვეთრი მატება ევროპის ქვეყნებში. ეპიდვითარებას შემაშფოთებელს უწოდებენ ჯანდაცვის მინისტრები გაერთიანებულ სამეფოსა და საფრანგეთში. ექსპერტები უმძიმესად აფასებენ COVID-19-ის აფეთქებას ამერიკის შეერთებულ შტატებში. კორონავირუსი სწრაფად ვრცელდება ლათინური ამერიკის ქვეყნებშიც. ინდოეთში კი კორონავირუსით გარდაცვალების რეკორდული დღიური რაოდენობა დაფიქსირდა. Ესპანეთი ევროპის პირველი სახელმწიფოა, სადაც კორონავირუსით ინფიცირების 9,000,000-ზე მეტი შემთხვევა აღრიცხეს. ქვეყანაში ინფიცირების ყოველდღიურმა მაჩვენებელმა იმატა გაიზარდა მიმართვიანობა საავადმყოფოებშიც. ამ დროისთვის ესპანეთის კლინიკებში COVID-19-ის 8,000 პაციენტი გადის მკურნალობას. ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში კი 1,000-ზე მეტი ადამიანი იმყოფება. მწვავე ეპიდვითარების მიუხედავად, 6-თვიანი პაუზის შემდეგ დღეს ესპანეთში სასწავლო პროცესი გამკაცრებული უსაფრთხოების ზომებით. სკოლები ყველასთვის დიდი გამოწვევა იქნება, როგორც სწავლების, ისე მოსწავლეების და პერსონალის ჯანმრთელობის დაცვის კუთხით. რისკები არსებობს და ყველამ ჩვენი როლი უნდა შევასრულოთ მათ თავიდან ასაცილებლად. ეპიდვითარებას შემაშფოთებლად აფასებს ჯანდაცვის მინისტრი გაერთიანებულ სამეფოში, სადაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველდღიურად 3,000-ით იზრდება. შეშფოთებულები ვართ COVID-19 შემთხვევების მატებით, უმეტესად ახალგაზრდებში იმატა. ვხედავთ, რომ კორონავირუსის შემთხვევები მსოფლიოს სხვა ქვეყნებშიც მატულობს, მათ შორის ევროპის კონტინენტზე და ხშირად პირველი სწორედ ახალგაზრდები ინფიცირდებიან, შემდეგ კი ასაკოვან ხალხში ავრცელებენ. ამიტომ აუცილებელია სოციალური დისტანციის დაცვა. ბოლო 24 საათში COVID-19-ის 1,500-მდე ახალი შემთხვევა დაფიქსირდა გერმანიაში. ეპიდვითარება გაუარეს და საფრანგეთში, სადაც ჯამში COVID-19-ის 320,000-მდე შემთხვევაა აღრიცხული. რეალურად ინფიცირების შემთხვევების აღმასვლა გვაქვს. ვირუსი სწრაფად ვრცელდება. ყოველდღიურად 1,000-ობით ინფიცირებული გვყავს, რაც საკმაოდ საყურადღებო და შემაშფოთებელია. დღეღამის განმავლობაში 1,700-ით მოიმატა კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა თურქეთში. რუსეთში კი COVID-19 პაციენტთა რიცხვს კიდევ 5,000 შეემატა და ჯამში 1,035,000 გადააჭარბა. ერთ დღეში 100-ზე მეტით გაიზარდა ინფიცირებულთა რაოდენობა სომხეთში, აზერბაიჯანში კი 90-ით. COVID-19-ის პაციენტებს ვეღარ იტევს ინდოეთის საავადმყოფოები. აზიის ეს ქვეყანა ინფიცირებულთა რაოდენობით მსოფლიოში მეორე ადგილზეა. ეპიდვითარება მწვავეა ლათინური ამერიკის ქვეყნებშიც. კორონავირუსმა განსაკუთრებით დააზარალა ბრაზილია და მექსიკა. პანდემიის ეპიცენტრში კი ბოლო რამდენიმე საათში COVID-19-ით 52 ადამიანი გარდაიცვალა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვირუსით გარდაცვლთა რაოდენობა ჯამში 194,000-ს უახლოვდება. ექსპერტების შეფასებით, შტატების ხელისუფლება კორონავირუსის აფეთქებას სათანადოდ ვერ მართავს. პანდემიის დაწყებიდან არასდროს გვქონია ძლიერი მართვა და ინსტრუქტაჟი შტატისა თუ ფედერალური მთავრობის მხრიდან. სწორედ ამის გამო ეპიდვითარება შტატებში ახლა ყველაზე მძიმეა. მწვავე ეპიდვითარების ფონზე თეთრი სახლის ლიდერი თავის მოსახლეობას სიურპრიზ დაპირდა. დონალდ ტრამპის თქმით, შტატები COVID-19 ვაქცინის შემუშავებაზე უპრეცედენტო სისწრაფით მუშაობს და არ არის გამორიცხული ეფექტური ვაქცინა ოქტომბერში უკვე მზად იყოს. ამ დროისთვის შტატებში კლინიკური ცდების მესამე ფაზას ვაქცინის 3 კანდიდატი გადის. ტრამპისგან განსხვავებით, მეცნიერების უმეტესობა უსაფრთხო ვაქცინის წარმოების უფრო რეალურ თარიღად 2021 წლის გაზაფხულს ასახელებს.